თაობა წარმატებული მომავალ და წარმატებული კარიერის შექმნა და გაეგება. ამიტომ თელავის მოგესალმებით. ეს მამა ქუთათელი წარმომიდგინოთ ძალიან ჩვენთვის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის მნიშვნელოვანი დღის ღონისძიება, ეს არის ღია გაიხსნა თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მოგესალმებათ, რომ ამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ნემსი თუ ნებნიერ შეგნებულად თუ შეუგნევლად ძალიან უარყოფითი პიარი დაურა ტრიალებდა ჩვენს უნივერსიტეტთან დაკავშირებით და მიმართებაში. მაგრამ ნუ ჩვენ მოგესალმებათ ვმუშაობთ, ჩვენ მოგესალმებათ ერთი მთავარი საზრუნავი გვაქვს უნივერსიტეტის განვითარება და უნივერსიტეტის მაღალი ზრდა. აქედან გამომდინარე ჩვენ ჩავატარეთ პიარ აქციები თელავისა და კახეთის რეგიონის სხვადასხვა შკოლებში, მოვიწვიეთ აბიტურიენტები ჩვენს ღია კარისხები და თქვენც თავად ხედავთ, რომ ასეთი ხალხმრავლობა და ასეთი ძალიან დიდი, მართლა ძალიან დიდი დაინტერესება აბიტურიენტების მხრიდან ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში არ ყოფილა. ეხლა ცხადია, რომ აქ უბრალოდ პიარზე არ არის საუბარი, საუბარია იმ რეალობაზე, რაც უნივერსიტეტში არის და გვექვა მომავალში, რაც უნდა განხორციელდეს უნივერსიტეტის განვითარებაში. ჩვენ უამრავი არჩევანი აქვს ჩვენს აბიტურიენტებს ამ ფასადზე და მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი და კიდევ ერთხელ მოვუწოდო ჩვენს აბიტურიენტებს გააკეთონ მართლა სწორი და ღირსეული არჩევანი, იმიტომ რომ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტს გალობს შესთავაზოს ჩვენს ახალგაზრდობას, ჩვენს მომავალ თაობას იმ პროფესიული კვალიფიკაციის სრულყოფილად დაუფლება და ამასთანავე განვითარების უამრავი მიმართულება და უამრავი შანსი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი დღევანდელი საგანმანათლებლო სისტემა იძლევა საშუალებას კვალიფიკაცია აიყვანო სხვადასხვა ევროპულ თუ არა მარტო არა ევროპულ მომავალ სასწავლებლებში. ამიტომ გათვლითი პროგრამები, რომელიც ესე მართლა მნიშვნელოვანია და მე პირადად როგორც უნივერსიტეტის რექტორს მიამატება, რომ აი ჩვენ უამრავ პროგრამში და პროექტში ვმონაწილეობთ. აქედან გამომდინარე, მინდა კიდევ ერთხელ მივმართო ჩვენს აბიტურიენტებს და იცოდეთ მათ, რომ ეს აქაც გაჟღერდა, რომ რეგიონალურ უნივერსიტეტებს ამ შემთხვევაში განსაკუთრებული პრიორიტეტები აქვს და შეიძლება ის, რაც ჩვენთვის ყოველდღიურობაა და ჩვეულებრივი მოვლენაა, დედაქალაქის და ეგრეთ წოდებული ლიდერი უნივერსიტეტების ამის მსგავსი შესაძლებლობა არ ქონდეთ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო იმიტომ, რომ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში ეს ძალიან ხალხმრავალი ღონისძიება და შეკრება, მნიშვნელოვანია სწორედ იმიტომ, რომ ჩვენი მომავალი სტუდენტების, ანუ აბიტურიენტების ძალიან დიდმა ნაწილმა მიიღო შესაბამისი და სწორი ინფორმაცია და იმედს ვიტოვებ, რომ ისინი სწორ არჩევანს გააკეთებენ. დღევანდელი დღის ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მომეწონა, რადგან საბოლოოდ გადავწყვიტე რაც უნდა ჩავაბარო. და ეს არის ბიოლოგია, რადგან ძალიან კარგი შემოთავაზებები არის ამ სფეროში და ასევე პრაქტიკულად. რადგან პირველ რიგში უფასოა და ძალიან კმაყოფილი ვარ შემოთავაზებით.